ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოკიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად. მოგესალმებით. პირველ რიგში მე ქალბატონი ნანული და ქალბატონი ნელი ულოცავთ რადიოს 1 წლის იუბილეს და ულოცავთ უერთდები ამ ილოცვას. იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან კაი გუნდში მოვხდით და რა ვიცი მე ყველას მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე და ყავს არაჩვეულებრივი ულამაზესი ქალბატონი რომელიც არ ბერდება. რა დროს zabერება ჯერ პატარა. ხო ნანულის პიონერ ხელმძღვანელი ვიყავ. და რაც თავარია ჭკვიანი და არაჩვეულებრივი ჟურნალისტი და მე მიხარია და ამაყივა რომ ჩვენ ერთად გავიზარდეთ ერთ უბანში, ერთ სკოლაში, რა ვიცი, ერთი ის ქონდა სულად ძალიან მიხარია რომ ასეთი ამაყივა რომ ასეთი მეგობარი მყავს როგორც არის ქალბატონი ნელი კობიაშვილი. და დანარჩენს თვითონ მოგიყვებათ ბევრი კარგი საქმეები აქვს გაკეთებული, ბევრი კარგი წიგნი გამოუშვა და დანარჩენი ნელიზეა. ესე იგი ყველაფერი თქვა და ის არ თქვა რომ ერთ კლასში ვიყავით. პარალელურში. არაფერის ერთადაც ვიყავით. მე როგორც ყოვლად ესე იგი უდისციპლინო ბავშვი კლასებიდან კლასში დამატარებდნენ. და ერთი პერიოდი ერთ კლასშიც ვიყავით მე და ნანული. და ნანული ყვებოდა რა ამ შენობაში სადაც ჩვენ ვართ, რომ აქ რაღაცა სკოლა იყო, თუ რა იყო? აქ გადმოვედი მე. აქ სწავლობდი, ხო, მუშა ახალგაზრდობის. მე გენიალური იყო ის რომ ჩვენ ხა ძალიან ყალთაბანდები ვიყავით. შენ ყოველთვის კარგად სწავლობდი რომ ყალთაბანდი მე ვიყავი. არა, ყალთაბანდები ვიყავი და ბოლოს ესე იგი აქამდე არ იყო ატესტატი საჭირო და ამიტომ ჩვენ არ ვაქცევდით ყურადღებას ამ ნიშნებს, მაგრამ იმ წელიწადს ატესტატი გახდა საჭირო და სულ ყველა გადავედით საღამოს სკოლაში რომ კაი ნიშნები მიგვეღო. მე ვიყავი 24 სკოლაში იქ იყო საღამოს სკოლა და აქაც იყო რაღაცა. აქ იყო აქ სკოლა მუშა ახალგაზრდა ძალიან ბევრი ბავშვები გადმოვედი და რაც თავარია ნელი არ ვიცი გახსოვს თუ არა 10 კლასი მე დაუმატეს ერთი და მე-11 და აქ იყო 10 კლასი. აჰა. ეგ არ მახსოვს. კი 10 კლასი. თქვენ გოგოები ცალკე სწავლობდით, ბიჭები ცალკე. უკაცრავად არც მასეთი ნიკოლოს დროინდელი. არა გენაცვალე ჩვენ დროს უკვე ბიჭები და გოგოები ერთად ვიყავით. ეხლა თლაკ უნდა დაგვაბერე. არა პირიქით. არა შენ ჩვენთან ბავშვი ხარ თურმე რო გავიგე დათო რამდენი არა მე რომ მეგონა მე ვიფიქრე თქო რომ თქვით რა რაღაცა ესეთი გიმნაზია გააკეთეს რაღაც გოგოებისთვის თუ რაღაც. როგორ ხართ კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ გვიხარია და მე და ქალბატონმა ნანულიმ დავანგრიეთ სტერეოტიპი და აქ საუბრობთ აი სამზარეულოში რო ზიხართ ყავაზე, ხო იცით? ეხლა ჩვენ გვიყურებენ პარალელურად და პირველ რიგში მე მინდა მივესალმოთ ჩვენს დებს, ჩვენს ძმებს, იმ ადამიანებს, რომლებიც სამწუხაროდ საქართველოში არ არიან და არიან საზღვარგარეთ და გვისმენენ და აი წერენ და გვიხარია თქვენთან შეხვედრა. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ადამიანები ჩვენი გადაცემით და ყველა გადაცემით, რომელიც საქართველოში გადის რადიოთი თუ ტელევიზიით, ისინი იგებენ ჩვენთან რა ხდება. აქედან გამომდინარე რაზე მუშაობ, ჩვენ ვით ფიროსმანზე ბოლოს ვილაპარაკებთ და მოგვიყევით როგორ ხართ ამ კოვიდის პერიოდში. კოვიდის პერიოდში მინდა გითხრათ, სწრაფად ვილაპარაკებ, რომ ბევრი რამე მაქვს სათქმელი. საერთოდ მქონდა დიდი ხნის წინ იდეა, რომ აი ეს მოზღვავებული მასალა, ეს ჩემი გამოცდილება უამრავი რამ, რაც იმ ორ წიგნში, ფიროსმანში და ისა შორეულ ახლობელში, ვერ ჩაჯდებოდა, იმიტომ რომ ეს იყო ტელეგადაცემების ლიტერატურული ვარიანტები. და აი ეს და სხვა შორის იდეა საიდან იყო ოთარ სეფიაშვილმა, როცა ახალი მისული ვიყავი ტელევიზიაში, მითხრა რომ იცი რა, კარგიაო ეს ეკრანიო, ბევრი ხედავსო, პოპულარული ხდებიო, მაგრამ სულ სხვა წიგნი დოკუმენტიაო. როდესაც ეს გადაცემები დამთავრდა და მე 56 წლის ასაკში ყოველგვარი რევერანსების გარეშე გამომიშვეს ტელევიზიიდან, ესეთი რაღაც არ მქონდა, არც დეპრესია მქონია, არც რაღაც არც ტელევიზიაში არ მივსულა რომ არ იქა მიშველეთ და ამიყვანეთ. წამოვედი.
და შემდეგ, ჩემმა მეგობრებმა და განსაკუთრებით ჩემი წიგნების რედაქტორი, ვინც არის ელზა ნაბახტეველი, არაჩვეულებრივი სპეციალისტი ამ საქმის, მითხრა რომ არ გენანება ეს ამდენი მასალაო. მოდი გავაკეთოთ წიგნათო. და მერე უკვე გამოვიდა ფიროსმანი, მერე გამოვიდა შორეული ახლობელი ქართული ვარიანტი, შემდეგ რუსული ვარიანტი, რომელშიც მოსკოვში მცხოვრები ჩემი მეგობარი დათო იოსელიანი ცნობილი კარდიოლოგი მომეხმარა გამოცემაში. მაგრამ მიუხედავად ამისა დარჩა უამრავი რამ, რაც მე გამოვიარე. ანუ 40 წელია პრაქტიკულად მე ვარ ჟურნალისტი. მე მივედი ტელევიზიაში 79 წელს. არც ისე პატარა ვიყავი, უკვე 30 წელს გადაცილებული. იქიდან მოყოლებული ხარ, რამდენი რამე მოხდა ამ ქვეყანაში, ხო? დაინგრა, იყო 9 აპრილი, დაინგრა საბჭოთა კავშირი, აშენდა რაღაცა, დავიწყეთ ხელის ცეცებით რაღაცა, ყველაფერი გვიკვირდა, პრივატიზაცია გვიკვირდა, ბიზნესი ის რაც სპეკულიანტობად ითვლებოდა, ახლა ბიზნესი გახდა. მოკლედ, სანამ ამას გავარკვევდით, ამაში ყველაფერში მე მონაწილეობდი და ამას კიდე ემატება აფხაზეთის ომი. იქაც ვარ ნამყოფი. ესე იგი, მე მაქვს უამრავი რაღაცა ისეთი, რაც არსად არ მოხვდა. თუმცა, ჩემ არქივში და საერთოდ ესეთი ისა ვარ პონჭია, რომ ყველაფერს ვინახავ და ძალიან ხშირად მოდიოდნენ ჟურნალისტები, პრესა. ახლა მე აღარ ვამბობ ტელეინტერვიუებზე იმას რა შეაგროვებს, მაგრამ პრესის ჟურნალისტები ხშირად მოდიოდნენ და სხვადასხვა თემებზე ვაძლევდი ინტერვიუებს. ეს მასალა მქონდა დაგროვილი და იმდენი იყო, შეიძლება 100 გაზეთი. და ვფიქრობდი, რომ მე რო არ ვიქნები, ამას მოისვრიან ყველაფერს ნაგავში. და რაღაცა სახე მივცე ამას, რომ დარჩეს, იმიტომ რომ ამას ხომ ეს ინტერვიუები მიდიოდა სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა მოვლენებს ეხმიანებოდა, ჩემ პირად ცხოვრება ვიღაცას აინტერესებდა და პირადად ჩემგან იღებდა ამ ინტერვიუებს. მოკლედ, რა ვიფიქრე, რა ვქნა და მინდოდა, რომ ეს შემეკრიბა ყველაფერი ერთად და დამებეჭდა, მაგრამ სად იყო ამის დრო? მე მაინც სულ მოძრაობაში ვარ, სულ რაღაცას ვაკეთებ, სულ არ გავჩერებულ ვარ და დაიწყო ეს პანდემია. დაიწყო პანდემია და ვზივარ სახლში. მივედი, გავხსენი ჩემი კომპიუტერი და დავიწყე. დაწყება ყველაზე ძნელი. რთული. და დავიწყე იმით, რომ პანჯარაში გავიხედე და ის ფუნიკულორი სანაპიროზე ვცხოვრობ უზნაძის 4-ში. ის ფუნიკულორი, ის ტრამვაი, ის სილამაზე, რასაც მე ვხედავდი, აღარაფერი არ არის, რაღაცა დგას ურჩხული. აი იმელის შენობაში რომ ურჩხული აღმართეს. ხო, და ამითი დავიწყე. რომ ჩემი ოთახის ფანჯრიდან აღარ მოსჩანს ეს და მიყვა ამას მერე და მიყვა და წერე და ვაკაკუნე. ზანაც კარგი. ხო, ის მართლა. და დავწერე ეს ბევრი რაღაცა მოგონება რაც იყო თბილისი. სხვათა შორის, როდესაც ვიგონებ ჩვენ 51 სკოლას, რომელიც იყო სწორედ ვერაზე, იქ სადაც გიზონიშნიანიძემ დაწერა სწორედ იმ ადგილზე, პაემანი ვერაზე, ის საათი, ის სახლი, ესეთი კბილანებიანი სახლი, სადაც მერე ფილარმონია აშენდა, ის დაანგრიეს. ისიც გავიხსენე, რომ აი ეს იყო პაემანების ადგილი, მაგრამ მეც მქონდა ვერაზე პაემანი, მაგრამ არა იქ. არამედ ბელინსკის კუთხეში საპოჟნიკო განეზასთან. აჰა. მე რას მოვესწარი, იცით რომ ის რა ქვია, აი მაგ არკაში იყო, რომ შედიოდი კაი ფოტოგრაფი, სკოლის სურათი. ეს ჩვენი სკოლის გვერდზე, ხო. შენ იმას მოესწარი, იმ სახელს, ეხა სადაც ფილარმონიაა. არა. დედა რა პატარა აი მოვესწარი, რომ აი იმ არკაში რომ შევდიოდი მარცხენა მხარეს იყო ფოტოგრაფი. მე შენის ფოტოგრაფი გახსოვს, მე ჟვანიაც მახსოვს რუსთაველზე, ზუსტად საქართველოს სასტუმრო საქართველოს არა თბილისი ქვია, თბილისის წინ. ყოფილი თბილისი, ეხა მარიოტი. იქ იყო ჟვანიას ატელიე, სადაც ფიროსმანს გადაუღეს სურათი სხვადასხვა. მართლა. მანამდე ჟვანიამდე იყო ფოტოგრაფი კლარი.
ამ კლარის ატელიეში წაიყვანა შევარდნაძე დიმიტრი შევარდნაძემ და კიდე რამდენიმე ფიროსმანი იმის შემდეგ როცა ის შევიდა იმაზე მხატვართა შეკრებაზე მწერალთა სახლში იყო ეს მხატვართა შეკრებასაც შეაქეს და აქამდე სად იყავიო და მოკლედ ხოთბა შეასხეს გაზეთის ნომერიც გამოვიდა და იქ წაიყვანეს და სურათი ის ერთადერთი პრაქტიკულად ხო არსებობს ფიროსმანის სურათი რომელიც არის რომელიც არის ეს სურათია იქ გადაღებული ეს არის იქ გადაღებული და რაც შეეხება გადმოვდივარ შენ რაც გახსოვს აი ზუსტად იმ ფოტოატელიეს წინ იყო ბირჟა ვერელი ბიჭების ბირჟა დედა რა ბირჟა იყო და რა ბიჭები იდგენ და ჩამოგითვლი რა ბიჭები იდგენ ეს იყო გიორგი შენგელაია გეიდარ ფალავანდიშვილი ასტამბურ აჯბა თენგიზა სუხიშვილი დათუნა მაჭავარიანი ტოგრიკა ტოგონიძე ტოგრიკა ლევან ყაჭეიშვილი ისა თემოჯი ჩირგაძე ეს აი მანამ ჭადრაკის სასახლის ჩავით იქ იყო ეს ბირჟა რა გინდა ჭადრაკის არა ბელინსკის კუთხეში სახლის კუთხეში სადაც შენ ამბობ და სად იდგნენ ესე სად იჯდნენ კი ბირჟა იდგნენ ქუჩაში აი როგორც მეცხრე სავანტყოფოს წინა ეს რაღაც აი ის რო ამწვანეს კამილო აი ესეთი მაგრამ ეს იყო რაღაც არაფერი არ იყო ქუჩა იყო ქუჩას პეულებდნენ კი ახლა ყველა რაც ჩამოვთვალე ყველა ერთდროულად კი არ იდგა სხვადასხვა დროს იდგენ მაგრამ ჩვენ რომ სკოლიდან გამოვდიოდით იქ აუცილებლად 1-2 ბიჭი იდგა და მათი ყურადღება ჩვენ ძალიან გვიან მივიქციეთ სადღაც მერვე კლასიდან მაგრამ ეხა ბაღნები ნელი იყო კრასავიცა ჩვენი და სუყურებდე მაგრამ ნელის უყურებდე როგორც ლამას ეხა მე მოვყვები ამ ბიზნესთან დაკავშირებით ჯანო ბაგრატიონი და ეგენით განა ნუ გამოვიდა ეს მანანა და ნუ ეხლა პოპულარულია მანანა რაღაცა გამეხვი მეც დაუქნებდი ხა წავიდო ნუ გავიდა ეხა წლები ისევ ჩანთით მიდივარ ამ სკოლაში და გავებიღო კაცო ეს ბავშვი აღარ იზრდება არ დამავიწყდება და ამიტყდა სიცილი და ესე აღარ იზრდება ეს ბავშვი ხო და ჩვენმა ბავშვობამ აი ჩემი და ნანულის ბავშვობა იყო ძალიან ლაღი ძალიან ხალისიანი აი სკოლიდან რომ გამოვიდოდით ხო არ არსებობდა რომ 1-2 კრუგი რუსთაველზე არ დაგვერტყა ო ეს იყო დიდი ამბავი რომ ლაღი წყლებია აი როგორ წყდება გული რომ იქ როგორ შეიძლება ეს უნდა აღდგეს ეს იყო დანაშაული მე ჩავედი ამ რამოდენი პანდემიამდე დაბლა გახსნეს უკვე ხაჭაპური ისეთია ნიტოა მაგ ხაჭაპურებზე რას ვაკეთებდით? ცი უფასოდ რო ვჭამდით? შევჭამდი და ვერ ვიპარებოდ. ეგეთი ციცი იყო. ბაზარში რო იქ იყო ვერის ბაზარი. აი სადაც ახლა არკა რო შედიხარ და რა ქვია იმ მაღაზიას? რაღაც დიდი სუპერი, ხო? ფრონსკი მაღაზია რაღაცა. იქ იყო ვერის ბაზარი. იქ ნახე პირველად მე გალაქტიონი. იმიტომ რომ ახლა მე ხო არ ვიცოდი ვინ იყო გალაქტიონი და პატარა ვიყავი და ასე არ მყავდა ნანახი ცოცხლად. და რო მივედით მე და დედა ჩემი მახლავს და რაღის შურჩხელა. ხო და ავხედე ესე და ნუ ეხა მე ვერ ვიცანი ვინ იყო და დედა მითხრა რომ ეს არისო გალაქტიონიო. მესამე კლასში ვიყავი და აი მალე გარდაიცვალა მერე და დაერქვა ჩვენ სკოლას გალაქტიონ ტაბიძის სახელობის სკოლა. იქ ვერიკო ანჯაფარიძე, მიშა ჭიაურელი, ისეთი ბაზარი იყო რაღაცა. ძალიან სხვა. აი ვის არ ნახავდი იმ ბაზარში? ვის აი მედეე ჯაფარიძე, სიკო დოლიძე და ისა მეყვავილეები იყვნენ ლექსო და საშა. მეყვავილეები და ახლა ნუ ხანდახან რაღაცას ჩუქნიდან ხან ყიდულობდით მაგრამ როცა წამოვიზარდეთ ახლა უკვე მოქალიშვილოები ვიყავით ამ ბაზარში თუ შეგხვდებოდა ვინმე ვერელი ბიჭი ისი არ გამოგიშვებდა რომ ის ყვავილები არ ეყიდა ცოტა მაინც და ხელში არ დაეკავებია ჩვენთვის მერე კიდე რა იყო იცი ხო მერე ეს ლექსო შემხვდა აიმაზე კოლმეურნეობის მოედანზე რომ გაიხსნა ყვავილების მაღაზია. კაცო უყურებდა ლექსო შენა ხარ უთხარი და კიცანი მე. როგორ მიცანი მეთია? კიცანი რა ვიცი. წავკისელები არიან. ხო წავკისია. ამ ლექსოს შემორჩენილი ქონდა ის თქმა უნდა დაბერებულია ისიც
და მუშაო იქ არის. იქ არის კიდე. შეგიძლია გაიარო. მე კიდე მოვსინჯავდით ხოლმე. შევიდოდი ვითომ რამის ყიდვა გვინდა. რისი მყიდველები ვართ? ფული არ აქვს. მოვსინჯავ ცოტა მჟავეს. მე არ ვარ გარა აქეთ მოდიან. მე კიდე და ეს იყო ნამდვილი ბავშვობა. გამოგვიჭირეს და არაფრის მყიდველები არ ახარ თქვენ წაით აქეთ მოუსვით. ეხლა ჩავედით. აღარ მოყვა ჯერ დაიცადე. რეკლამაზე გავიდე და მე. მე და მარიკა. მეც უნდა მოყვა მე და სოფიკო ჭეურელის ბაზრის ისტორია, ოღონდ კოლმეურნეობის. უკვე იქით იყო ხო. შენ ეს იგი მაგას ვერ მოესწარი. მაგას ვერ მოესწარი, მაშინ კოლმეურნეობაზე წამიყვანა სოფიკო, მოგიყვები. მაშინ მერიაში მუშაობდი. რეკლამა. ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოგიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად. დაბრუნდით და ბოდიში ნანული ყვებოდა რაღაცას გავაწყვეტინეთ. თემა იყო ბაზარი. თემა იყო ბაზარი და ბაზარში ჩავედით მე და ნიაზი იყო უბრალოდ მე ვიყავი მისი მეზობელი, ეს იყო ერთი ოჯახი დიასამიძე. მეზობელი კი არ იყო, მაგის ხელში გავიზარდე და მაგის დიშვილი მარიკა ბარნოვაძე ჩავედით ბაზარში. და ტაშკენტიდან არის ბაგარი ყურძენი უდევს ვიღაცა ესეთი ტაშკენტელი ძმა ესეა გადმოსული რასაკვირველია შენი თქმის არ იყოს ფული არ აქვს და ესეა გადმოსული დახსე და გადავირიე და ნერწყვები მომივიდა და დავიწყე სკოლიკა eta stoita ჭამ ნული მან თქვა რაღაცა ესა ავი ატკუდა ვეუბნები და ესა და გადმოიწია მე დაინახა რომ მთელი სუში შტოტი ძელა სუში გამოგვაგდეს რასაკვირველია აი ესეთი ის სოფიკო აკეთებდა თეატრს რა და მე მაშინ ახალი დანიშნული ვიყავი მერის კულტურის სამსახურის უფროსად და ეხლა ისი ახლოს არ ვიყავი ხო და უნდა მოსულიყო და უნდა დამჯდარიყავი და ეს რა ქვია მითხრა მომისიგნალა რომ ჩამოდიო ბაზარში წავიდეთო და გზაში ვილაპარაკოთ არა მომიყვანო ეხლა მან მეზარებაო და ეხლა ჩავედი ბზივა ეხლა სოფიკო ეხლა მე და ბაზა წავედით კოლმეურნეობის ბაზარში და ავედით ბოდიში ეხლა ყველას წინაშე და რასე და გლექსესა შეჩემე ეხლა მან დრო გაქვს პირველი ანტრიკოტი იმის რა ქვია ამოიღე ეხლა მისე აზია რა რას ნიშნავს პირველი ანტრიკოტი და ნუ ამოა სოფიკოსთვის ჭრია რაღაცა და ეხა მინდა რომ შევეკითხე, ხარ ვიცი ეხა ეს მართლა მე ყველაფერი ვიცავდა. რა არის მეთქი? დაჩუმდი ეხა შენ ჩუმად იყავ, მithom შენც იცი. თუ აი ქათამს შეუყო შიგნი თუმე არიცი როგორი ისი იყო და აი ეს იყო და ბოლოს მივხვდი რომ ეს იყო აი ადამიანის სიამოვნებდა რამოდენიმეჯერ მე მოვხვდი და ეხლა რასაც თქვენ ყვებოდით სახში როგორი დიასახლისი იყო სახში ცნობილი წითელი ის რო ქონდა რა ქვია ბულგარულს ვაკეთებდა ნიორი და რაღაც ხო ეგეც უყვარდა და კერვაც უყვარდა კიდე რაღაცა და აბა გადაგებაზე და ცნობილია მიმან მითხრა რა ქვია მედია ჩახავაშვილიში ახალგაზრდა არ გასწავლის, იმიტომ რომ ერთხელ მედია ჩახავამ დამპატიჟა და ეხლა მე წავალო ბაზარშიო და სილოტკას ვიყიდე. რა თუნდა მე უთხრა ეხლა ბაზარში ხო ბოჭკებში ბოჭკის ხო უნდა იყოსო მსუქანიო. ხო და ნუ ავედით გვაჭამა ეს სილოტკა ვეკითხებით როგორ რანაირად და ნუ არ ყვება და მითხეს რომ არ გასწავლისო ამასოს თავის მაკა მითხეს თავის სპეციფიური და თურმე არჩევდა 1 ლიტრა რძეში აჩერებდა ერთი დღე და მე ამას რო ამოიღებდა ამ რძიდან კი არ ეცხავდა და მე ჩაულებრულად აზავდა როგორც ძმარი ზეთი ხაფი და ამას მოვესწარი ხოჯერ ზეიკოს ქონდა ყოველთვის ბოცვაძე შედეგებული სულ როცა არ უნდა მისულიყავი გამზადებული ბანკაში სილოტკა ხახში, ზეთში და ცოტა ძმარში. იქვე კარტოფილი მოიხარშებოდა, სადღაციდან უცბად გაჩნდებოდა კამპანია და იწყებოდა ქეიფი. ხო და ახლა მე რო შევდივარ ადრე ყოველ სილოტკა ვკიდო თუნდაც რაღაც დიდი უნდა ყოფილიყო რაღაც ქონიანი თუ რაღაცა რა ვიცი. ეხლა აკეთებენ. სხვადასხვა ბოჭკაზეც გამახსენდა რომ მე ნანახი მყავს გოგლა ლეონიძე ვერის ბაზარში ბოჭკაზთან. დიდი ბოჭკა მაღალი ზედ მჟავე რაღაც ჯონჯოლი რაღაცა კიდე და თეთრი ღვინო პატარა ჭიქებით. რა ერთი ახალგაზრდა იყო, ერთი ხანში შესული და გოგლა ჭიქით ხელში რაღაცას ამბობდა და ესენი უსმენდნენ. და მე ვინაიდანაც როგორც ოჯახის ახლობელს კარგად ვიცნობდი, მოვეფარე, არ დავენახე, რომ
ვითომ მომერიდა რომ რატო დგას ბოჭკასთან და იმას თავისი ამბავი ჰქონდა. თავის რიტუალი. გალაქტიონი ნანახი მყავს როგორ ამოდიოდა გემოდან. გემო. ეს გემო სად იყო იცი სადაც ახლა არის მეტრო. რუსთაველის მეტრო. ცოტა აქეთ იყო სანაყინეს შემდეგ იყო ეს გემო იყო ცოტა პადუალში. პადუალში. და არ დამავიწყდება ამ გემოს ვიტრინაში გამოდებული გოჭის თავი იმითი ბოლოკი პირში. და იქიდან ერთხელ ამოსული გალაქტიონი მინახავს და სხვა დროსაც მინახავს, მაგრამ ნუ იქიდან მახსოვს აი სურათივით გემო ესეთი ის იყო დადიოდა. და გემოში თუ იყავი ნამყოფი, ესე იგი ვაჟკაცი იყავი, კაცი იყავი, კაცი. კაი ხალხი დადიოდა იმ გემოში. ეხლა ჩვენ გავჩერდებით მე და ქალბატონ ნაუნდა მე მინდა რომ თქვენ რადიო მსმენელს მოუყვეთ თქვენ გეგმების შესახებ წიგზე ისაუბრო და ფიროსმანზე და ჩვენ ეხლა მეც მაინტერესებს. ხო, დავიწყე მე პრინციპში პირველი ნახევარი არის ეს ჩემი მოგონება, ბავშვობა, ვერაზე გატარებული დრო, თბილისში გატარებული და სხვა შორის ნანულიც და მისი ულამაზესი და ლიაც ვახსენებ, იმიტომ რომ სკოლიდან რომ მოვდიოდი, უნდა ამევლო ბელინსკის ქუჩა და ვიგონებ იმ ხალხს, ვინც ცხოვრობდა ამ ბელინსკის ქუჩაზე, ნიაზის, მაშინ რა თავისი იმითი დოგით. დოგი არ ყავდა, ხო? და რაღაცა არ მახსოვს პრიმა იყო, არ მახსოვს ის იყო ყაზბეგი, სულ სიგარეტით. კი. და რას ვიფიქრებდი რომ მე ჩემი მთელი ამ ხელა ციკლი რო იყო გადაცემები ჩვენ ვეძებთ ფიროსმანს მისი სიტყვები ნუნუ დუღაშვილის სიმღერის ტექსტზე სწორედ წაუმძღვარი ამ ქუთში იყო სულ არ მინდა ცხოვრების გზა ნაქარგი ფიროსმანი შესანდობარ სვავ ძონა თუ მაქვს ჩადენილი რამე მომიტევოს ჩემო თბილისმა ავყვებოდი მოკლედ მე ქართლოს კასრაძე ცხოვრობდა ბელინს პირველი კომიკოსი და ესტრადის კომიკოსი და სხვა შორის ავტორი ლურჯიებით ხელში ქარი მღერის როგორი არაჩვეულებრივი მისი იყო ყველაფერი უნიჭერესი ხალხი და მე ბიძინა ავალიშვილი ცნობილი მოქანდაკე ულამაზესი ასევე ნუ აი იმ ბელინსკის ქუჩა თავისთავად ხო მუზეუმი იყო, იმდენი ხალხი იყო იქ. საინტერესო. ზემოთ კიდე გურამ ფანჯიკიძე გურმაზე. მე აქეთ სადაც მე ვცხოვრობდი ერისთავ ხოშტარიას ქუჩაზე, ვინ იყო ეს ანასტასია ერისთავ ხოშტარია, მისი მეუღლე გურული, ისა რა ქვია, დუტუ მეგრელი. დუტუ მეგრელის არის მე პატარა ქართველი ვარ კავკასიის, მაგრამ ის იმ სიგძე ლექსია და დედაენა ჩვენ შემოკლებით გვასწავლიდან. ყველა კუთხე კუნჭულს ეხება საქართველოსი და კომუნისტებს ეთყობა არ მოწონათ. შეამოკლეს. ამას ყვები და მე ნუ რაღაცა ბევრი რაღაცა ჩემი ქურთოში კუკუშკა მყავდა დაქალი ქურთი ამის ისტორიას როგორ გაათხოვეს ძიძა მყავდა ქურთი რომელმაც ძუძუმა წოვა ამას ყვები მე ძიძაშვილი საპოჟნიკი როგორ შემთხვევით შემხვდა სხვათაშორის ბოდიშიო გაწყვეტინებენ იძახიან მე ვიცი ხა მოჯახის დასახელება იცით თქვენ ორივე მომსახურებთ ბავშვის აღდას ხოლოდ ქურთებს ანდობენ ყველაზე ერთგული ადამიანები ყოფილან არ გიღალა მართლა მე შევხვდი მე ჩემ ძიძას უკვე 40 წელს ვიყავი შევხვდი და ნუ ეს იყო არა ნუ ის სასწაული ისტორია ახლა ნუ მომაყოლებთ ის ძალიან მელოდრამატულია და გავაგრძელოთ ახლა და შემდეგ უკვე იწყება ჩემი მუშაობა ტელევიზიაში ტელევიზიაში ბევრი პრობლემა იყო ბევრი ეს როგორც კინო თეატრი აქაც არის ინტრიგები არის 1000 რაღაცა მაგრამ ისეთ მახსენდება აი ნამდვილი პროფესიონალებიც დამხვდნენ იქ ისეთი ხალხი რომელიც შეიძლება ცოტა ისე შემხვდა თავიდან რაღაც აგრესიით, მაგრამ მე როცა ფიროსმანი გავიდა ეთერში მაგალითად, ხო? ის ადამიანი, რომელიც ერთხელ გავაკრიტიკე გადაცემის გამო რაღაც კომკავშირზე იყო გადაცემა და ნუ ესეთი პლანორკა ჰქონდა და იქ უნდა გეთქვა შენი აზრი და მე ვთქვი, რომ რაღაც მეთქი ეს ახალგაზრდა ბიჭები რაიკომის დივნები ზიან მეთქი იქა საათებით და რაღაცა და მარიკა ჩხარდიშვილი იყო ძალიან მაგარი ჟურნალისტი და თუმე მარიკა ამის რედაქტორი. ხო და მოკლედ გამიჯავდა ძალიან, არ მესალმებოდა და როცა გავიდა ეს გადაცემა დერეფანში გამაჩერა, გადამეხვია, გადამკოცდა და მადლობა მითხრა.
აი ეს არის პროფესიონალიზმი. მერე წავედით, ხო, მე კიდე რას ვიგონებ, იცით, აი ვიგონებ და მინდა თქვენს გითხრათ. როცა დაიწყო აფხაზეთის ომი, მე მანამდე უკვე ამერიკაში მქონდა თანამშრომლობა CNN-თან, რამდენჯერმე ვიყავი და დამირეკეს ამერიკიდან და მითხრეს, რომ შევარდნაძე მიდის ხვალ აფხაზეთში და შეგიძლია თუ არა რომ გაყვე და რაღაც სიუჟეტი ჩამოგვიტანო. აი საღამოს დამირეკეს და კასეტაც რო არა გაქვს, მაშინ ხო არაფერი არ ქონდა ჩვენ. ვალერი ლომინაშვილი იყო ასეთი ოპერატორი, დაურეკე იმას, რომ ვალერი ეხოწები სადმე იშოვე ბეტაკამის კასეტა და მოქანდი აეროპორტში იქნებ როგორმე გავყვეთ შევარდნაძეს აფხაზეთში. მივედი ხა აეროპორტში, შევარდნაძე ესაუბრება იმას, რა ქვია, ბათიაშვილს, ირაკლის. ცოტა ხანი ვიდექი ესე და მე მივედი და ბატონო ედუარდ მეუთხარი ესე მიცნობდა სხვათა შორის და მიცნობდა საიდან მე გეტყვით. რო ასე მეთქი და ბევრი იყო ჟურნალისტები, სულ 12 კაციანი კუკურუზნიკია. და როგორ მეთქი ძალიან ბევრი ხალხია და აი ესე CNN-დან მინდათ რომ სიუჟეტი უნდათ მეთქი. ახო და ესაო, ახლოს დადექი ჩემთან მითხრება. როგორ დავდგე ახლოს, ხან იქით მიდის, ხან აქეთ მიდის და ნუ დავდექი ისე ახლოს ტრაპთან და რო გამოიარა, ესე წამკრა ხელი, რო აღმოჩნდა ტრაპი კი არ იყო, ასეთი კიბეები კი არ იყო, რაღაც ის იყო, ესეთი რკინა გადებული. ხო და მოკლედ აღმოჩნდი უკვე კარებთან და მოვიხედე და ვალერი მოდი მეთქი და აი ესე ერთადერთი ჩვენ მოვხვდი და მე ამას მოყვა ესეთი ინტრიგები და ესეთი ამბავი ტელევიზიაში რატო შენ და არა ჩვენ. ნუ ასე ინება ეტყობა და წავედით და ეხა რა მინდა გითხრათ. ჩავფრინდით სოხუმში. და გამოვიხედე და ვხედავ რომ გარშემო ჯერ ლუქში ყვითელია ყველაფერი. აი ყვითელი. რა არის ეს ყვითელი ვფიქრობ გამოვედი იმაზე ბაქანზე იმაზე. თვითრავიდან და რას ვხედავ? მანდარინები. ესე იგი და მერე უკვე ზაზა ურუშაძის ფილმი რო ვნახე მანდარინები, ეს ისეთი ახლობელი გახდა ჩემთვის. ესე იგი ის ხალხი, რომელიც წვალობდა, გრიფავდა მანდარინებს, ალაგებდა ყუთებში, ის ხალხი ეტყობა მივიდა იქ აეროპორტში, რომ ეს სადღაც გაეგზავნათ, არ ვიცი, ან რუსეთში, ან სადღაცა, ხო? გასაყიდა თავისი ნაშრომი, მაგრამ ვისაცალა მანდარინების, ალბათ გადმოუყარეს ეს ყველაფერი. დაჯდნენ ვიღაცები, ან მეომრები, ან რა ვიცი, ვინ და ეს მოფენილი იყო ამ მანდარინებით. მე წავედით უკვე ვიარეთ იქით-აქით და სხვაჯერს ის რომ ძალიან უშიშარი კაცი იყო, იქ კიდევ დარწმუნდი, იმიტომ რომ იმისთან ადგილას დადგებოდა ხოლმე, სადაც მე ვერ მივიდოდი და ვერც ოპერატორს. შევარდნაძე. ხო, ძალიან. ხო, მე კიდევ ამის მერე, ნუ იცით რა, ამას მიყვება კიდე, ამას ყველაფერს კიდე იცით როგორ არის რაღაცა ასოციაციები, იმან რა გამახსენა, იმისგან რა მაგალითად ჩანაწერი მაქვს ესეთი იმაზე გადაცემა მქონდა გაკეთებული, რა ქვია, არა, ნუ ვერ ვიხსენებ. მოკლედ ასეთი სიტყვები აქვს ილია ჭავჭავაძეს. და ერთ ადგილას რაღაცას მოვაყოლეს, რომ ის ვინც თავის წარსულს განსაკუთრებით, ჩემი სიტყვებით ვამბობ, არაფასებს და განსაკუთრებით ამას უარყოფს და უნდა რომ მთლიანად მოსპოს და ისტორია წაშალოს, ვინ არის ის მაწანწალა, ვინც ამას გაბედავს და სიტყვა მაწანწალა ისე მენიშნა ზუსტად მაწანწალა არისო და არ არის ის კაცი, რომელსაც უარყო ყველაფერი, რაც იყო ინსტიტუტი, წარსული, ჩვენი ლიტერატურა, ჩვენი მეცნიერება, ყველაფერი უარყო, წაშალა, დაანგრია ინსტიტუტები, ხო? და წავიდა და დაწანწალებს ახლა. როდის უთქვი ეს ილია ჭავჭავაძეს, რომ ასეთი ადამიანი შეიძლება იყოს მაწანწალა. აბა. ეს ძალიან მენიშნა. იგივეს ამბობს სხვა ჩვენს ვიაც გამსახურდიათ წარსულთან დაკავშირებით, რომ აი ეს დიდი დაფასება ჭირდება და აი ეს ჩემი წიგნის მიზანი ამ წიგნის არის ის, რომ
ეპოქა 2 საუკუნის მიჯნაზე მომხდარი ამბები, ჩემი მონაწილეობა ამაში ყველაფერში, ჩემი თვალით დანახული ისტორია ჩვენი ქვეყნის, აი, ბოლო თუნდაც განვითარების, თუნდაც დღემდე. აი ეს როგორ ვხედავ, ანუ ჩემი და ეპოქის ურთიერთობა და ჩემი ეპიზოდები ჩართული აი ამ თუნდაც აი მაგალითად სასამართლო რეფორმა ჩემ თვალწინ დაიწყო, ჩემ თვალწინ ჩატარდა საკვალიფიკაციო გამოცდები, ჯერთი მივიღეთ კონსტიტუცია, შემდეგ შეიქმნა ეს სასამართლო სისტემა, როგორ იქმნებოდა, შემდეგ იყო საკითხი დადგა ასეთი სიკვდილით დასჯის გაუქმების თაობაზე. ეს იყო 96-17 წელი და ძალიან რთული პერიოდი, იმიტომ რომ უამრავი კრიმინალი იყო, უამრავი მახსოვს კიდევ დედმამის თვალწინ რომ მოკლეს ახალგაზრდა ერთი, უამრავი სიკვდილით დასჯის გაუქმებაზე ლაპარაკი ძალიან ძნელი იყო მაშინ. და მინდია უგრახელიძემ, რომელთან ძალიან დავმეგობრდი იმ პერიოდში, როდესაც სასამართლო რეფორმაზე და საქართველოს კონსტიტუციაზე დავიწყე მუშაობა, ასეთი გადაცემა მქონდა, დამავალეს და დავალებას ვასრულებდი. მაშინ დავმეგობრდით მე და მინდია და მან მთხოვა რომ მოდი შენ თავზე აიღო და პირველმა შენ გააკეთე სიკვდილით დასჯის გაუქმებასთან დაკავშირებით გადაცემა. და ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ მასალები ევა გოცირიძემ ადვოკატმა იურისტმა მომიტანა და იცით რა, იქ იყო ელექტროშოკი, ელექტროსკამი, ვაქცინით სიკვდილის სიცოცხლის მოსპობა და ეს რაღაცა ფრაგმენტები უნდა ჩამერთო და ბოლომდე ამის ყურება შეუძლებელი იყო. ელექტროსკამი ეს არ არის ისე იოლად სალაპარაკო ამბავი, საშინელება. და რაღაცა ფრაგმენტი, ნუ ეხლა რო ყველაფრის ჩვენება, მაინდა-მაინც მიკროფონით მას მიცვალებულის ჭირს უფალს რო მიუშვერენ, ესეთი რამე არ შეიძლებოდა. ეხლა რო გქონდეთ ალბათ აჩვენებენ ბოლომდე. არ შეიძლება ესე. არის რაღაცა რაც არ შეიძლება აჩვენო. სისხლი და ესეთი რაღაცები. ხო და ამიტომ დამონტაჟების დროს მახსოვს მე და პულზე ვინც იჯდა და ფითით საჭერდა ის დავრჩით, ყველა გავიდა. ვერ გაუძლო ვერავინ ამის ყურება არ შეიძლებოდა. და გავიდა ეს გადაცემა სხვათაშორის და მაშინ ბევრი ადამიანი გადარჩა სიკვდილით დასჯაზე, ნამყოფი ვარ სიკვდილ მიჯილთა კამერაშიც კი. ეს არ იყო ადამიანის სადგომი. იქ ცხოველსაც ვერ გააჩერებდი. ისეთ და გელბახიანი გედი მიჯდა მაშინ და ისა მეორე გვარი დამავიწყდა გელბახიანი და ისა ხო, მოკლედ გადარჩენ ეგენი. გადარჩენ მაშინ და პატრიარქის ინიციატივაც იყო ეს და დასავლეთისიც და აი ესეც ამასაც ვიგონ. მოკლედ უამრავი მნიშვნელოვანი რამ მოხდა ამ პერიოდში, თუნდაც ის რომ აი ბიზნესი არ ვიცოდით რა იყო. ამ ბიზნესთან დაკავშირებით სულ დელეგაციები მიდიოდა სხვადასხვა ქვეყანაში და დავყვებოდი მე ამ დელეგაციებს, იყო კულტურული დელეგაციები და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ხო და გარდა ამისა ეს ინტერვიუები ძალიან ბევრი ჟურნალისტის და იქ არის რამდენიმე ჟურნალისტი, მაგალითად ლელა ოჩიავერი, რომელიც თვლი რომ ჟურნალისტზე მეტია, იმისი 4 ინტერვიუ მაქვს, რეზო შატაკიშვილის ინტერვიუ მაქვს ძალიან საინტერესო და კიდევ ნათია დოლიძის და ბევრის. თუმცა ყველა ვერ მოხვდებოდა ამაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი მასალა იყო, მაგრამ ყველა ჩამოწერილი მაქვს, რომ ამ და ამას, ამ და ამ თემაზე მოგაბეზრებთ. სიტყვას გვაძლევთ, რომ აქ პრეზენტაცია იქნება ჩვენთან. კი ბატონო, პრეზენტაცია ჯერ ერთი აუცილებლად თუ ეს გადავიდა ეს ჩვენი COVID ინფექცია. აუცილებლად ჩემი მეგობარი მპირდება რომ გამიკეთებს გრანდიოზულ პრეზენტაციას, სადაც ყველას მოვიწევ. თუ მერია დამთავრდება და როგორც ჩემპირდა დამაფინანსებს. კი ბატონო. იმიტომ რომ მე ყოველთვის მithქვია და მე და ქალბატონ ნანულს ვიმეორებთ ამას, რომ ისტორიას გაფრთხილება უნდა ვერ წაში. აი ვერ წაში, ხა თქვენ ისეთი პიროვნება ახსენეთ, ხა შევარდნაძე, ხო? ვერ წაშლი, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა თავისი კვალიდატოა, ის სუდი იყო, კარგი იყო, ეს ჩვენი ბრალი არ იყო, ხა თქვათ იმ პერიოდში დავიბადეთ, ხო თქვენ წითელი ინტელიგენცია, ეს ჩარეცხილები, გადარეცხილები. რა ვქნათ, მაგ დროს ცხოვრობდით, ხა ისტორია ხო არ პარტიის წევრი არ ყოფილვარ და არ თქო მკავშირელი. ეს არის ამიტომ არ შეიძლება, იმიტომ ყველა ადამიანს თავისი ქვეყნისთვის, ხო?
რაღაცას ცდილობს და არ უნდა ეხა ყოველას სუდის გაკეთება. ის პარტიულებიც დათო დამიჯერეთ, ცინიკურად უყურებდა ამას ყველაფერს. ის ჩვენი თაობის, ახლა ჩვენ 37 წელს არ მოუწევს კი. ეს იყო ესეთი პერიოდში მოგვიწია ცხოვრება და რა ვქნათ, ეხა ეს ჩვენი ბრალი ხო არ არის და ამიტომ მე ყოველთვის გული მწყდება, როდესაც ესეთ ადამიანებს ეს შეურაცხყოფას აყენებენ, არ შეიძლება. ახალგაზრდობა მედარდება ძალიან, იცით, იმას რასაც უყურებს, ისმენს ტელევიზიით და აყოლია ამას და ეს გონია კარგი. ეს აიქნებ თქვენი თავად ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, იმიტომ ეს მე ძალიან ბევრ ადამიანს ვთხოვე. ის ახალგაზრდები, რომლებიც ახლა წერენ საქართველოს ახალ ისტორიას, მათ არ იციან ჩვენ ისტორია აფხაზეთში რა, ის ბავშვები იყვნენ. მე რას ვილაპარაკობ, ხო? სულ არ იყო დაბადებული. არ იციან, რომ იგებენ აფხაზეთში რა მოხდა, როგორი სიტუაცია იყო. აი მე უცბად სხვანაირად ხდებიან და ან რაღაცა უნდა გაკეთდეს, ან გადაცემა რაღაცა უნდა. ეს თაობა ან სკოლა, იმიტომ რომ ისე ადვილად უყურებენ ეს რაღაცა, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ტკივილი. რა თქმა უნდა. იგივე ოსეთი და ამ შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მალე შევრიგდებით და ჩვენ არც არაფერი არ აქვს გასაყოფი, რომ აი ეს თაობამ უნდა მე ამ თაობას ძალიან დიდ პატივს ვცემ, იქიდან გამომდინარე, რომ მართლა უნიჭიერესი ახალგაზრდები არიან, მაგრამ არ იციან, იმიტომ რომ არ აწვდიან იმ მასალას, რა მასალა ეხარ თქვენ რაც მოყევით, მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ფილმს მანდარინები რო ქვია, თქვენ რაც მოყევით, ეს არის იქიდან სიმბოლურად ეს აღებული. ხო. კი, რა თქმა უნდა. არა, ახალგაზრდები ეს ძალიან დიდი პრობლემაა, იცით. მაგათმა ის უახლოესი წარსულიც არ იციან. აი 9 წლის ტრაგედიებიც არ იციან. ისინი ეხლა დგანან აი ერთ დასტვენაზე. ბამი ხალხო, ჩვენ ესე იგი მე გავიზარდე გეუბნებით, აი გოგლა ლეონიძის, ამ რეზო თაბუკაშვილის, აი ამ ხალხის ამათ რეზო კვესელავას, შალვა ნუცუბიძის ლექციებზე. ესე იგი რამე სწავლა, რა შემეთვისებია, იმაზე ვფიქრობდი და ამ ხალხს და დღეს ვის უსმენს? ვის უყურებ დღეს ვიღაცა მაქარაშვილი დგას და ჭკუას მასწავლის იქიდან. არ შემიძლია ხალხო ამის ატანა და რაღაცა ინტელექტი აღარ არის. ავტორიტეტების პატივისცემა არ არის, იმიტომ რომ ავტორიტეტები წაშალეს, იცით? აბარა. აი იმდენი იქნეს, რომ წაშალეს ეს ავტორიტეტი. როგორ შეიძლება თენგიზ ცერცვაძე გალანძღო? გეკითხებით, აი შეიძლება? ხო, არა, სასწაულია, ნუ რა. ეს კაცი, რომელიც არის ნამდვილი არისტოკრატი, ინტელიგენტი, კი არა, არისტოკრატი და თავისი საქმის უბადლო სპეციალისტი. დგანა ნამკაც ლანძღავეთ, ვინ? ყველაფერი კარგად იქნება, სამწუხარო ჩვენ დრო ამოიწურა. ძალიან სამწუხარო. სულ ესია, ჩვენ რაღაც უნდა დრო გაგიგრძელო და ჩვენ გაძლევთ არა, ჩვენ გვინდა რომ მოგცეთ სიტყვა, რომ თქვენი ციგნის პრეზენტაცია იქნება აქ. კი ბატონო, ეს საქმე მე მომალდე, ძალიან მოვიყვარ. ძალიან ვიყვარხარ და ზოგადად კოვიდმა ბევრი კაი რაღაცა გააკეთე. ეხლა ნელი როდის დაძებოდა, ეხლა მაგის დასაწყისად. ვერ მოვიცლიდია. რატომ ეს ძალიან კარგია და ნელის უმუშაობს მთელი ცხოვრება და ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო შენი აქ მოსვლა, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო კიდე ბოლომდე ვერ ჩავედით, მაგრამ შემდეგ გადაცემაში კიდე მოვახერხებთ და უღრმესი წაიკითხავ წიგნში. მადლობთ ახლა. დიდი მადლობა პირიქით. მადლობა. ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოკიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად.